საღამო მშვიდობისა პოტენციურო მილიონერებო. მოგესალმებით ყველა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დადგა პარასკევი დღე და ამ პარასკევ დღეს საქართველოს ეროვნული ლატარია ლოტო 642 გვაძლევს ძალიან მაგარ შანსს, რომ გავხდეთ მართლაც მილიონერები. და მოვიგოთ ჯეკპოტი, რომელიც დღეს არაჩვეულებრივად გამოიყურება ისე როგორც ყოველთვის ის გაიზარდა და 1,342,166 ლარს შეადგენს, რა თქმა უნდა. აი დღეს თქვენც გაქვთ შესაძლებლობა, რომ ესეთი არაჩვეულებრივი თანხა მოიგოთ და მაშ ასე შეგვიძლია პირდაპირ გადავინაცვლოთ ჩვენი ჯადოსნური ღილაკისკენ და ტრადიციულად ავითვალოთ 3 2 1 და წარმატებები თქვენ, რა თქმა უნდა. აღმაურდა და ათამაშდა ჩვენი ლოტოტრონი და ვნახოთ როგორი ციფრთა კომბინაცია იქნება დღეს რიგით 570 ტირაჟის ფარგლებში. და რამდენად გაამართლებს ის კომბინაციები, რომელიც თქვენ შემოხაზეთ, ნომერი 36 შემოგთავაზა ლოტოტრონმა პირველი. მე მგონი მეორე მომგებიანი ბურთიც უკვე შემოგთავაზა და ის ნამდვილად მოგორავს ჩვენკენ და ის გახლავთ რიცხვი 8. მოვიდა უსასრულობა, რვიანი. აბა ვნახოთ რა იქნება მესამე მომგებიანი ბურთი და მოდის ჩვენსკენ ყვითელი ქვასქვასა 42. ნახოთ აბა მეოთხე მომგებიანი ბურთი, იქნება თუ არა წითელი ფერის, აი ენა მიყილა. წითელი ვაიმე და ის გახლავთ 2. მიდი კიდე რამე თქვი აბა, ნომერი ორია. მეტი ფერი აღარ დარჩა უბრალოდ ლოგიკურად. მე მგონი წითელი იქნება. აი ისევ წითელი. შენ დაინახე. და ის არის ნომერი 34. აბა ახლა ისევ წითელი იქნება. მეექვსე ბურთი იმ ადამიანებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ვინც ახლა ჯეკპოტის მოგებას ლამობს და ის გახლავთ ნომერი 35. და ბონუს ბურთს ველოდებით და გამოჩნდა ამ შემთხვევაში ლურჯი ნომერი 14 და მოდით კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ. გადავიმეოროთ. ის რიცხვები, რომელიც შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა. პირველი გახლავთ 36. შემდეგ მოდის 8. შემდეგ 42. 2. 34. 35 და ბონუს რიცხვი გახლავთ 14. მაშ ასე, ესე იგი, შედეგები ძალიან მალე წამოგვეწევა, მანამდე უნდა გაგახაროთ და გითხრათ, რომ ლატარიაში ბედნიერი ამბები გრძელდება, იმიტომ რომ მოგებები გრძელდება და კიდევ ერთი, ესე იგი, მოგება უნდა გაგიზიაროთ მოგების შესახებ, რომელიც სულ ახლახანს მოხდა, მომენტარულ ლატარია შვიდიანში გათამაშდა 20,000 ლარი. დიახ, მაქსიმალური თანხა, ქალბატონი მარინა ჯალაღონია გახლავთ ეს იღბლიანი ქალბატონი, ინგლისურის პედაგოგი ქუთაისიდან და ვნახოთ ეხლა ამ ქალბატონის შესახებ მეტი. გავიცნოთ ქალბატონი მარინა. ქუთაისი, სიყვარულის, სიმღერის, იუმორის და მოგების ქალაქი. საქართველოს ეროვნული ლატარია სიხარულით გამცნობთ, რომ ქუთაისში მომენტარულ ლატარია შვიდიანში ქალბატონმა მარინე ჯალაღანიამ დააფიქსირა მაქსიმალური მოგება 20,000 ლარი. გაახარა თავისი ოჯახი და გაგოხარა ჩვენც. ჩვენც ვესტუმრეთ ქუთაისს, რომ გავიცნოთ და გაგაცნოთ ქალბატონი მარინა. 20 აგვისტოს შევიძინე ორი ლატარიის ბილეთი შვიდიანით. დღემდე შოკში ვარ, იმიტომ რომ ცხოვრებაში არაფერი მომიგია და მთელი ჩემი ცხოვრება შრომაში გავატარე. ეს ფაქტიურად არის უშრომელი შემოსავალი. ბევრმა მინდა მოიგოს ესეთი მოგებები, რაც უფრო ხშირად იქნება ჩვენი დონის ხალხზე. ეს გააუმჯობესებს ჩვენს მატერიალურ მდგომარეობას. რაში დავხარჯავდი ამ ფულს? ჩემი ოჯახის წევრებისთვის ცოტ-ცოტა ვალები გვაქვს. დავხარჯავდი დარჩენილს ჩემს ახლობლებს რაღაცა სიხარულს ვაჩუქებდი და დიდი სურვილი მაქვს ოჯახთან ერთად რამოდენიმე დღით ზღვაზე წავიდე დასასვენებლად, რომ ეს ნერვები დავაწყნარო. ცოტა მეტი რო ყოფილიყო, მეტი სურვილი მექნებოდა. მადლობა კიდევ ერთხელ უფალ ღმერთს და ლატარიის კომპანიას. ესენი ერთად მაგარ საქმეს გააკეთებენ. მადლობა, მადლობა, მადლობა. წარმატებები და გილოცავთ კიდევ ერთხელ. გილოცავთ აუცილებლად ქალბატონ მარინას და იმისთვის რომ თქვენც გახდეთ ასეთი არაჩვეულებრივი მსხვილი თანხის მფლობელები, მნიშვნელოვანია რომ შეიძინოთ ბილეთები. და შედეგები მეგობრებო, ჩვენს ეკრანზე დღეისთვის გათამაშდა მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კატეგორია. მოკლედ 1422 გათამაშდა მეოთხე კატეგორიაში, სამმა ბილეთმა მოიგო და მოგება ბილეთზე შეადგენს 474 ლარს. მე იმედი მაქვს რომ სამშაბათს ერთმანეთს რომ შევხვდებით, უკეთესი შედეგები დაფიქსირდება. ძალიან დიდი სურვილი მაქვს ამის და ყველას დღეს უნდა გისურვოთ უკვე წარმატება. მოგება შეუძლია ყველას, გახსოვდეთ..